მოგეშალა ბიჭნე კობრებო, მოკლედ. ეხლა მისამებას როდესაც წერ მე უკვე თბილისში ვარ. დავბრუნდით მილანიდან. სამწუხაროდ მილანში ისეთი კარგი ვლოგი ვერ გადავიღე, როგორც მჩვევია ხოლმე, იმიტომ რომ აი არ ვიცი. ისეც სიოდე და ისე მქონდა ხელები გაყინული, რომ აი არაფრის თავი არ მქონდა, ოღონდ მართლა. ამიტომ ამჯერად ვლოგერობა შეითავსა თორნიკე. და ვერონაში ყოფნის დროს პატარა ვლოგი გადაიღო მან. არ ვიცი რამდენად მოგეწონებათ, იმიტომ რომ ვლოგი ისე უცებ შუაში გაწყდა და სამწუხაროდ მთლიანად ესე დასრულებული არ არის, თუმცა მაინც მგონი ცუდი არ გამოვა. ყოველ შემთხვევაში თორნიკეს ძალიან აინტერესებს თქვენი აზრი, რამდენად მოგეწონებათ მისი პირველი ესე ვთქვათ ვლოგის ტიპის ვიდეო. ამიტომ თუ მოგეწონებათ აუცილებლად დააფიქსირეთ კომენტარებში. მანამდე მინდა გაჩვენოთ ერთი გოგონა, რომელსაც ძალიან გაუხარდა ჩემი ჩამოსვლა. ვინ არის ესო? ჰა? ბიჩინავს აქ? ები? ებიკო? ები? უი, ძალიან გიჩნება. არა, დაწექი, მე მანდ მოვალ და მანდ მოგეფელები. შენ არ შეწუხდე, აქ მოვალ და აქ მოგეფელები. ხმეთო, როგორ მომენატრა ეს პატალა არსება, რომელიც უკვე ძალიან გაიზარდა და აღარ არის ისეთივე პატალა. ვაიმე, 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 ვაიმე. მოკლედ, ისე ამოვნეთ ჩვენი იტალიური ბლოგით. მოგესალმებით, მეგობრებო. თაკოს ეზარება ბლოგის გადაღება და მოგესალმებით მეგობრებო. კიდევ იყოს თქვენი მომზადება ჩემს არხზე. დღეს მე ცოტა მეზარება ბლოგის გადაღება, ამიტომ ძირითადად თორნიკე გადაიღებს. მოკლედ, ახლა ჩვენ ვიმყოფებით ვერონაში, სიყვარულის ქალაქში. ხო, მილანიდან ჩამოვედით. სიყვარულის ქალაქში და უნდა შემოვიაროთ ვერონა. და აი ხა ვარ ესეთ ლამაზათიას. ჯერ ვეძებთ ჯულიეტას სახლს. იახ. დავით. ჯულიეტას ბალკონი უნდა მივყავ. ესე იგი, როგორ რაღაცა არის, უკვე 4 თუ 3 დღეა ვარ ვიყავ მილანში. და გვინდა და ვერონაში წამოსვლა თავიდანვე თბილისიდან და ავიყვანეთ მანქანა. ჩემი ტელეფონიც არ არის. და წამოვედით ვერონაში. დავაყენეთ მანქანა, რომ პარკინგი არ აგვიღია ჯერ. იმედია პარკინგის ჯარიმა არ გვექნება. არ არის არსად ჯულიეტა კაცო. აუ ძალიან ლამაზი არის ვერონა. როგორ ეზარება ყველაფერი შეხედე. აი. ყველაფერი ეზარება. ერთხელ მქონდა ვლოგის ჩაწერის მცდელობა. კრახით დასრულდა, იმიტომ რომ არ მომეწონა მე თვითონ ძაან და ეს ვლოგი იქნება ტესტი თან ჩემთვის, რავი, გამომივა თუ არ გამომივა. გამომივა? თან მარცხნივი არ. თუ გამომივა? რაღაცას ცოტას ვიმაიმუნებ და უკაც რა. კონტენტი საინტერესო მექნება წესით თუ გამომივიდა რა. და ნახოთ რა. მე ხო არ გამომაჩიდი ხოლმე შიგადაში. ჩემს ვიდეოში. ზოგჯერ. ხო, დავეთ ხარ ჯულიეტა უნდა ნახოთ, არა? მაგის ზუზუს გარაშე წავსვლა და მე აქედან არ. აი ესეთი პატარა წვრილი ლამაზი ქუჩები არის ზან. აი ბათუმში რო კვეთებია, ხო იცი რაღაც? აი სელიმხიმში აშვილის და აბაშიძის კვეთა თუ რაღაცა რო აი ეგეთი კვეთები არის აქ. უბრალოდ, უბრალოდ უფრო ბევრი და ლამაზი შენობები არ. აი, ზან кайია. როგორ იქნა ჩამორ? ხო, ეს ჩემი ძაშვილი საბა. გამარჯობა საბა. ბოდიანის შემდეგი მილანში მანქანის დახირავების და არ ვიცი. ესე იგი, იტალიელებს რა შეეხება რა? აი ზუსტად ქართველები არიან ეგენის, აი ზუსტად, აი მივდივართ მანქანის საქირავლოდ. დღეს მივედი 9 საათზე დაგვიბარეს და ჩვენც კი ცოტა დავაგვიანეთ, 1:40 წუთი მივედი და არ ხვდება რა ოფისში არავინ. და ვურეკავ და აი მილანში ახლა შემოვალ და ცოტა ხანში მოვალ. ანუ ზუსტად ჩვენნაირ ტიპები არიან რა. ზუსტად. პოლისა. პოლისა. აი, აიუნები ძალიან ლამაზი არის. ყველაფერი ძალიან ლამაზი. აი, სუვენირების მაღაზია. აუ, რა ლამაზია. აა, ეს ის ბოქლომებია, რომელიც უნდა დაამაგრო, თუ უკვე დამაგრებული. არა, ეს უნდა იყიდო და მერე დაამაგრო. დაბია. არა, ეს უკვე დამაგრებული. და აქ რატო უნდა დავამაგრო? აქ რატო უნდა დავამაგრო? აი, ამათ ვიყიდოთ ესენი, ბიჭი და გოგო ვიყიდოთ. ძიარ. აა, ვარ ესე.
აი ჩემ. მე რა ფოკუსი არ არის შენზეც. ოპა. ხო რაღაც უჭერს ამბობდეს ფოკუსი. ვერო. აი რამდენი წარწერები არის, აი ყველა შეყარებული მოდის და რაღაცა თავის ოცნებებს და იმას და ამბებს და სიყვარულებს წერენ. და ეხა უკვე ქალბატონი ჯულიეტას კერდთან მივდივართ. სახთან ჯერ. აი კერდი. აი მკერდი. აშკარად, აი რა არის საინტერესო, ხო? კერც ქვევით არის ოქროსფერი, ზევით არის ჭუჭყიანი. ზევით არავის არ აინტერესებს, ხელს არ კიდებს არავინ. ბედნიერი კაცი. ამდენი წერილი არის. სადაც ყველა შეყვარებული, ვინც კი აქ მოდის, წერს თავის ოცნებებს, რაღაც სიყვარულის ისტორიებს, ან რამე მაგდაგვარს და აკრავენ ამ კედელზე და დებენ ამ კედელში კიდევ წერილებს. აი აქ არის, აი შეცურებულია თუ ხედავ, აი ერთ-ერთი წერილი მაგდა. და არის კიდევ ესეთი სიყვარულის ბოქლომები. თაკო ეხა არჩევს რომ გასტა. ჩვენი წერილიც დავწეროთ და ჩავაგდოთ და ჩავარჭოთ. აი თაკოს უმეჩხობა იმაზე რა ქვია, მოწევაზე. მანა აი რაში გამოგვარდა ჩემი სიგარეთი სკოლაში. აი აქ დაიწერება ჩვენი ისტორია. ჰო? რა დაიწერება? აქ და მე კებით მიეკრობა. ყველა ეგრეა. ყველა ეგრეა, ანუ ჩვენ არ ვიქცევთ ჩვენ. ნახე რა სკოლაში ხავარო. ნახე რა ამბავი არის. ანინა, გამოდი. გამოდი ანინა. აქ ვიღაც ანინა ყოფილა საქართველოდან. გიპოვეთ ანინა. გამომეხმაური ანინა. საქართველო 2020. 6 6 ყოფილა. აა 6 ეხლა. თიკო ნინო მირანდა მამა ვიღაცები კიდე. აკო? ნი და გულები. ბევრი გული. ჩემი კალიგრაფია არ შემჩნიოთ. ბევრი გული. მოკლედ მალბოროს ქაღალდზე. აღარ გახსენი და ისე რა. არა. ა ისე იდუმალა? ენოთო. აი აქ იმალი. მაგალითად, არა, აქ არ ეწევა. აი აქ. აი მაჭა. შო, აი ესე. ძართული ყოფილა ეს ბლოგერობა რა. აი ხო, საერთოდ ჩემს საუბარში ისე რა რაღაცებს არ ვიძახი ხოლმე, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ვერ ვაკონცენტრირებ ჩემ სიტყვებს, რომ რაღაცები დავალაგო, აზრები გამოვიდეს რაღაცები. როგორ აკეთებთ ამას, როგორ, ძალიან მაგარია, საინტერესო არის. ვაუ. ორ წამში ამოქარგა თაკოს სახელი, ოღონდ იტალიურად მაინც თამარა. სასწაული რაღაც გააკეთა 4 წამში. უბრალოდ მკითხა რა ქვიაო და იმიტომ რომ ძალიან ყველაზე ლამაზი ხარ და მაგიტო. გაიგე? აი ბო. ჩემთვის ადვაიზერი ხო არ გჭირდება, იმიტომ რომ თაკო გყავს. აბა ყველაზე დიდი გზით რომ მე მიყვან. შენ აი ხამდე. და ჩავწერო. ძალიან მაგარი არის ის ამბავი, რომ ესე მიდიხარ შენთვის უბრალოდ და აი ესეთი ლამაზი სასწაულად ლამაზობები გხდება. ეხლა ჩვენ მიდივართ არენაზე. თუ არანაირად გაქვს? აუჩი და ხმარ. აუ უცხოდ გაქვს. ხო რაღაცნაირად მაქვს. მე მოგფივით. ნო. როიცა? აა სტილისტო, და სტილისტო. ნო მიჩე. ფანჯარას ტყივის წორცნა. ჩიპი დასაფორმატებელი იყო. აღარ არის ადგილი? ეხლა ჩვენ ვართ ვერონა არენაზე, სადაც იმართება ხოლმე ოპერა და წარმოდგენები, მაგრამ თავის დროზე აქ იყო შერკინებები. გლადიატორების შერკინებები. ლამაზი ეხლა რო გითხრა, ძალამაზი არ არის, მაგრამ სანახაობრივი არის. აი თაკო სადაც დადის აქ. რა უნდა ამ გოგოს? აი დადის სიმაღლეზე.
ბელა ჩაო ბელა ხო იმიტომ რომ აკაც რო კლავდნენ უფრო დრამატიზირებული რო ყოფილიყო იმის სიკვდილი დასაჯდომად მოხედი აქ რა შეიძლება სისხლის სუნი გინდა შეიგრძნო აქ რამდენი ადამიანი ყავს ლომს დაგლეჯილი იცი ძალიან ბევრი ჰა ვერ გავიგე სანახავად აქ აღვრობის ჩემი ტკივილი რა თქმა უნდა თაკო მიიპოვნა სეფორა და აი იცი რა ხარ გადაგაბარჭე აღარ გამოდის კანონს არ ყველა აშე აკა აღარ შემიძლია აი ეს მინდა აი ეს ზუსტად 15 სტრაფი შოპინგი დაამუღამა. იმიტომ რომ ძალიან შემცინდა. ძალიან ლამაზი არის მართლა ახალობა რა. არ ჭამავთ. არ ჭამავთ პური. არ ჭამავთ. ჭამაზე ვარ მე. ხო და მე? უმეცილებს ჭამაზე. რატო არ დაპასიურო? იმიტომ რომ ჯერ შეინო ვერონაში. ხო და ვერონაში რო ჭამავთ? არა. იქი არ ჭამავთ შორაპაში. ვერონაში არ ჭედებს. ხო ძალიან მალე მივიდივართ ვერონიდან. იმ ქალაქში ჩემი დასაბა მედასაბას რო გვინდა იმ კუნძულზე რა კუნძულზე მივდივართ ეხლა ანუ ეხლა მივალ ჩავსხები და მივდივართ კუნძულზე და იქ მერე შევჭამ აა მართლა აი მაშინ და არ ვიცი რა წავალთ თუ არა ნუ ნახოთ რა ცოტა გავისენო და ვნახოთ 82 1 82 და დაარა აბერას ნიშნავს თუ ისიექსით არ ვიცი წავედი მოკლედ ეს არის ჩვენი მანქანა, რითაც დავმოგზაურობთ მილანიდან, წამოვედით ვერონაში. ეხლა ჩვენ ამოვედით უკვე ვერონის ზესასწაულ ხედზე. აუ ნახე რა ლამაზი არ. ძალიან ლამაზი არის, ხო? როგორ მოგწონს? ძალიან ლამაზი. ძალიან ლამაზიანი, მაგრამ აი აქ არ ჩანს, იცი ეს. ხო, აი ძალიან შორს არ. ძალიან თუკო ჩვენ ზუმი айца Это Верони да упрудебит ახლა მილანში რავი დასასრული ესე არ არის ხოლმე ლოგების მაგრამ მე ესე მომინდა ესე გამოვიდა ესე გამოვიდა მოგეწონებათ შეგვიძლიათ შემოკარგება თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად და ლაიქეთ გამოიწერეთ არხი მე გიბრუნდებით ჩემი ჩვეული ვიდეოებით რამდენიმე დღეში და მე გავაკეთო თუ არა ჩენელი